მოგესალმებით, გუშინ ევრობასკეტზე პირველი ორი ნახევარფინალისტი გამოვლინდა. ტურნირის საუკეთესო მატჩი უდაოდ ჩაატარეს გუშინ სლოვენიისა და ლატვიის ნაკრებებმა და მე მგონი არც ბევრი არ დაეუფლებოდა ესპანეთისა და გერმანიის დაპირისპირებას. დღეს კიდევ ორი მეოთხე ფინალია. საბერძნეთი დაუპირისპირდება რუსეთს და სერბეთი იტალიას. ჩვენ ბევრს ვისაუბრებთ გუშინულ და დღევანდელ მატჩებზე და ამისთვის ჩვენ და სტუდიაში არის გიორგი ზურაბიშვილი, ჩვენი საკალათბურთო კომენტატორი. მოგესალმებით გიორგი. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. უმას ვერ დაგაცვით, მაგრამ ხო, სხვა ბოლომდე მასპინძელიც ვერ ახარ დღეს შენ ჩვენი გააცემის. პირველ რიგში მინდა სანამ გუშინდელ მატჩებს შევეხებით, ჩვენ იყავი ისრაელში საქართველოს ნაკრებთან ერთად, იქიდან მიყავდა ჩვენი ჯგუფის მატჩების რეპორტაჟები. პირველ რიგში ეს მაინტერესებს, როგორი იყო ტურნირის ორგანიზება და აი ამ დონის ტურნირი როგორ ჩაატარა ისრაელმა. გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. რა თქმა უნდა, ისრაელში ძალიან კარგად იყო ორგანიზებული. Ну, რა თქმა უნდა, ეს მოსალოდნელიც იყო ალბათ, ვინაიდან ასეთი რაღაცები არ ეშლებათ, როგორც წესი, ისრაელის მოქალაქეებს და იდეალურად იყო ორგანიზებული, ძალიან კარგი დარბაზი არის, მენორა მიუტაჩემ არენა, შესანიშნავი დარბაზი, მაკაბი, სადაც თამაშობს ადგილობრივი გუნდი და ზოგადად ხალხშიც განწყობა იყო ძალიან საზეიმო, ვინაიდან კალათბურთი ძალიან უყვართ ისრაელში. განსაკუთრებით აი მაკაბის ყავს უამრავი გულშემატკივარი და ის არის უცნაურად ერთად უფრო საკლუბო კალათბურთი არის პოპულარული, ან ბევრი ამბობდა რომ შეიძლება არც კი გავსებულიყო დარბაზი სანაკრებო თამაშებზე, უფრო პოპულარული არის საკლუბო თამაშებიო, თუმცა მაინც ინსებოდა დარბაზი ერთ-ერთი რაც არ მოგვეწონა ის ხო ბოლო თამაში, როდესაც ისრაელმა ნუ აშკარად ნახევარი ძალითაც არ ითამაშა და მანამდე სანამ დაიწყებოდა თამაში წვრთნელიც და კალათბურთელებიც თვითონ აღიარებდნენ რომ ბოლომდე არაპირებდნენ დახარჯოს და ნუ ეს ძალიან არასასიამოვნო იყო. როგორ გადაიტანეს ძალიან ისრაელის ნაკრების მარცხი ქაურებმა ჩარჩა ჯგუფში, ახაც ვერავინ წარმოედგინა. კი, არ ძალიან ძიმედ გადაიტანეს, თუმცა თავიდანვე აი პირველი თამაშები რომ დაიწყო, უკვე აშკარა იყო რომ ისრაელი არ ჰქონდა პერსპექტივა გასვლის, ვინაიდან ძალიან ბევრი პრობლემა ჰქონდა ამ გუნდს. გერმანიასთანაცაც მოიგეს ის თამაში, ისიც უფრო აი გულშემატკივრის დამსახურება იყო და ბრძოლის უნარიანობის დამსახურება იყო, თორემ სათამაშო კლასით გერმანია გაცილებით აღემატებოდა. ვარყავდა საერთოდ ცროლელები ისრაელს, ანუ ერთ გაიპლინით ხოს არის სნაიპერი, მაგრამ ისიც უკვე ასაკშია და სამქულიანებს ვერავინ ვერესროდა და ძალიან ადვილი იყო ამ გუნდის წინააღმდეგ თავის დაცვა, ასე რომ სერიოზული შანსი ისრაელს პრინციპში არც ჰქონდა. ვიქაური ქართველი გულშემატკივრებიც უნდა აღნიშნოთ, რამდენად დიდი იყო მათი წვლილი გულშემატკივრობაში და ჩვენი გუნდის მიმართ საერთოდ ვიქაურების დამოკიდებულება, მე მგონი ჩვენ კადრებს ხედავდით და ეს დადებითი მომენტი იყო ძალიან. კი, ნამდვილად დადებითი მომენტი იყო. უამრავი ქართველი ყოფილა ისრაელში, ანუ კი ვიცოდი რომ ბევრი ქართველი იყო, მაგრამ ამდენი ნამდვილად ვერ წარმომედგინა პრაქტიკულად ყოველი ფეხსნაბიჯზე შეიძლება შეხვდეს ქართველი, ანუ ნებისმიერი სამსახურის მქონე და გულშემატკივარიც ნუ ძალიან ბევრი იყო ქართველი საქართველოს ნაკრებს უამრავი ადამიანი გულშემატკივრობდა, ებრაელი ქართველები მოდიოდნენ, გულშემატკივრობდნენ. თან ძალიან საინტერესო არის ხოლმე, ორივე გულშემატკივრობენ ისრაელსაც და საქართველოსაც და საბოლოოდ ყველაზე ცივი რა მოხდა ორივე ჯგუფში ჩარჩა. ისრაელის და საქართველოს და ძალიან დიდი იმედგაცრუება იყო ეს ყოველთვის, თუმცა რასიზა. რამდენად ქონდათ კავშირი აი თქვენ ჟურნალისტებს საქართველოს ნაკრებთან უშუალო და აი რამ მდგომარეობაში იყო გუნდი თუნდაც აი ორი მარცხის შემდეგ გერმანიასა და უკრაინასთან? ჩვენ მქონდა ახლო კონტაქტი, ხა ვერ გეტყვით რომ 24 საათი არ თვიყავით, მაგრამ საკმაოდ ის ხშირი კონტაქტი ქონდა, ძალიან უარყოფითად იმოქმედა ლიტვასთან მოგებამ, ეს აშკარად ყველაზე უარყოფითად იმოქმედა, ზედმეტად დიდი იყო ეიფორია, უკვე ასე ვთქვათ ზედმეტად ეგონა ყველას რომ მარტივად გავიდოდით ჯგუფიდან და ამ ჯგუფიდან გასვლაზე უკვე აღარც იყო საუბარი, ლაპარაკი მიდიოდა რომ ხო რას ვიზაავთ მე პლეი-ოფში და ასე შემდეგ და ამან საბოლოოდ ძალიან ცუდად იმოქმედა, თორემ სხვაგვარად რომ ყოფილიყო დარწმუნებული ვარ უკრაინასთან ნამდვილად არ წავაგებდით. გერმანია გასაგებია, ძალიან ძლიერი გუნდი იყო, სხვათა შორის გერმანიასთანაც დაუფასებლობის მომენტი იყო, ჩვენი ჟურნალისტების მხრიდანაც პირადად მეც არ მეგონა რომ ასეთი კარგი გუნდი იქნებოდა გერმანია, ყველა თითქოს აღნიშნავდა რომ შროდერი იყო ერთადერთი კალათბურთელი ვისგან ციფად წამოვიდოდა, თუმცა გაცილებით უფრო მრავალმხრივი გუნდი აღმოჩნდა გერმანია, მაგრამ ამას ვერ ვიტყვით უკრაინაზე. უკრაინასთან წაგება ნამდვილად არ შეიძლებოდა, არ იყო ეხა დიდი ძლიერი გუნდი უკრაინის ნაკრები და აი ეს რაღაც ანუ კონცენტრაციის პრობლემა ალბათ იყო ამ მომენტში, თუმცა ძალიან არ გაგვემართლა იმ ხრივ რომ ნუ ისედაც გვაკლდა სანიკიძე და ბურჟანაძე, ძალიან მოკლეს კამი უყავდა და შემდეგ გიორგი ცინცაძე მიიღო, ნუ ძალიან ძალიან სერიოზული ტრავმა, მართალი გითხრათ მე ვერც მივხვდი თუ როგორ ახერხებდა იგი პარკეტზე გასვლას, ანუ შესაძაც ნახე ეს ტრავმა, არ ვიცი ანუ ეგრე როგორ უნდა გაიაროს საერთოდ მაგას ხდები,
კალბურთის თამაშზე ლაპარაკი ზედმეტია. თუმცა ნუ წვრთნელმა ასეთ გადაწყვეტილება მიიღო, გაიყვანა და ნუ პრაქტიკულად ძალიან კიდე უფრო ასე ვთქვათ შემოკლდა ჩვენი სათადარიგო სამი, რამაც საბოლოოდ ძალიან იმოქმედა, იმიტომ რომ ერთი თამაში ჩვენ ხა მაინც განვიხილავთ ყველა თამაში ინდივიდუალურად, ხო, აი ვთქვათ წავაგეთ უკრაინასთან, წავაგეთ გერმანიასთან, მაგრამ ეს არის ძალიან პროცესი, ჯგუფური ეტაპი, იმდენად დიდია დატვირთვა აი ამ თითოეულ თამაშის დროს, რომ ეს ერთიანად უნდა განიხილოს ვთქვათ ეს ჯგუფური ეტაპი და ეხლა ჩვენ ვადევნებთ თვალყურს, ვინც კი არის ძლიერი, რამხელა სათადარიგო სკამი აქვს ყველას და იგივე ხო როცა ვლაპარაკობთ, ხო, აი ამ გუნდებზე იგივე სლოვენიის ნაკრები, ლატვიის ნაკრები, რუსეთის ნაკრები 10-11 კალათბურთელი შემოყავთ და 10-11 კალათბურთელს ათამაშებენ და ჩვენ 6-7 კალათბურთელით, რა თქმა უნდა, შორს ძალიან რთულია ასე ფიქრი რომ შორს წახვალ, ოდესაც 6-7 კალათბურთელი თამაშობთ. ჩვენი აზრით მაინც რა მოუტანე ხა ევრობასკეტმა საქართველოს ნაკრებს, ევროსის შეიძლება ეს ბოლო ევრობასკეტი იყოს და თავბრაცვის პროცესი დაიწყოს, მაგრამ მე მინდა მაინც შეგან გავიღო დადებითი და უარყოფითი მხარეები საქართველოს ნაკრების გამოსვლის. მე მაინც ვფიქრობ, მიუხედავად იმისა რომ ჯგუფიდან ვერ გავედით, ჩემი აზრით ისეთი კალათბურთი თამაში საქართველოს ნაკრებმა რო და იმედი გაუღვივა რაღაცნაირად გულშემატკივარს რომ ჩვენ შეგვიძლია სპორტის ამ სახეობაში წარმატებით თამაში და ნებისმიერი მეტოქის დამარცხება. კი ძალიან დასანარჩენია ჯგუფიდან ვერ გავედით, მაგრამ ლიტვასთან გამარჯვებან ამბლოთ ისტორიული რამ არის, გამოჩნდა რომ შეგვიძლია გრანდის წინა აღდეგ თანაბრად თამაში და დამარცხებას თან ხა ისეთი პრინციპში ხა ვერ გამართლების მომენტიც იყო, ხო, იტალიასთან ძალიან ცოტა დაგვაკლდა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, თითქმის ყველა თამაში გქონდა ჩამორჩენა და შემდეგ ხასიათის ხარჯზე ვახერხებდით ამ ჩამორჩენის აღმოფხვრას და იტალიასთანაც ძალიან ცოტა დაგვაკლდა. სხვა შორის იტალიასთან რომ მოგვეგო მესამეზე გავდიოდით, მე რო ხვდებოდი ფინეთს და ფინეთს თამაში მარკანენი ტრავმირებული ყავდა და დარწმუნებული ვარ ფინეთს მოუგებდით მეორეთ ფინალში და მე უკვე მეოთხე ფინალში სერბეთის ნაკრები ხვდებოდა, რომელთანაც ნუ ეხლა მოგებული ქონდა ფავორიტი სერბეთი იქნებოდა, მაგრამ ბრძოლა თავისუფლად შეიძლებოდა ამ სერბეთის ნაკრებთან. აი დღეს ნახავთ ჩვენ სერბეთს, იმდენი ხელ დანეკლესი აქვს ამ გუნდს რომ ნამდვილად შეიძლებოდა ბრძოლა და მოკლედ ნუ ახაც არ გაგვემართა. ხო, რა თქმა უნდა, უიღბლობის მომენტი იყო. აი ეს შენი აზრი მართლაც საინტერესო იყო საქართველოს ნაკრების გამოსვლაზე და საერთოდ ისრაელში პერიპეტიებზე, ევრობასკეტისა, იმ ნაწილისა ევრობასკეტის. ეხლა ჩვენ ელა უნდა გადავიდეთ უკვე გუშინ ჩატარებულ მატჩებზე. პირველი საუბრობთ გერმანია ესპანეთზე, ამ მატჩით გაიხსნა გუშინდელი მეოთხე ფინალური ეტაპი და ვნახოთ ახლა ჰაილაიტები ამ მატჩისა და ვისაუბროთ ამ შეხვედრაზე. რა თქმა უნდა, ჩვენ გუშინას თქვით გადაცემაში ფავორიტი იყო ესპანეთის ნაკრები, ბუკმეიკერების ფავორიტი და სპეციალისტების და იმაზე შევთანხმდით რომ ბევრი რამ იქნება დამოკიდებული იმაზე, რამდენად გააჩერებდა ესპანეთის ნაკრები შროდას. ნუ ახლა ხა თუ არა მის ნეიტრალ ზებრა გიორგი ესპანეთმა და ამის ხარჯზე მოიგო თუ არა შენი აზრით? ესეც იყო რა თქმა უნდა ერთ-ერთი კომპონენტი, თუმცა მე ვფიქრობ არა მთავარი, ვინაიდან შროდერი არის იმ დონის კალბურთელი, რომელიც რაღაცა ქულებს აუცილებლად ჩააგდებს, ან როგორც არ უნდა გააჩერო რაღაც თავის სტატისტიკას მაინც დადებს შროდერი. კი ბევრი დაკარგვა ჰქონდა რამდენიმე ეპიზოდში ვერასრულებდა შეტევას, თუმცა ჩემი აზრით აი რის ხარჯზეც მოიგო ესპანეთმა, სხვა შორის თავიდან გერმანიამ ძალიან კარგად დაიწყო, შემდეგ მესამე მეოთხე ბოლოსკენ კი დაცვის ხარჯზე დაკაჩა ესპანეთმა. ჩემი აზრით ამ გერმანია გარდა იმისა რომ ყავშროდერი ძალიან ძლიერი იყო იმ ხრივ რომ აი ხუთეულის ყველა კალათბურთელი იგივე ვოიტმანი, ბარტელი, ბენცინგი, შროდერი და მეხუთე მოთამაშეც ტიდა თუ არ ვთები და დიახ ხუთივე ესვრის პერიმეტრიდან, ხუთივეს აქვს სამკულიანი და ეს დაცვაში სერიოზულ პრობლემებს უქმნის მეტოქე გუნდს, ვინაიდან ცენტრს და იგივე აი გასოლებს წესით უნდა გასჭირვებოდათ პერიმეტრზე ამოსვლა და პერიმეტრზე დაცვა იგივე ბარტელის, ბენცინგის ამ კალათბურთელების წინააღმდეგ და ძალიან ცუდი თამაში ჰქონდა სამივე მაღალს ვოიტმანმა, საერთოდ ვერაფერი ჩააგდო. ჩემში ამ კალათბურთელმა შემოთვალა 4 და აგრო 12 ხო, აი ეს იყო მთავარი მინუსი, რატომაც წააგო გერმანიამ. ვოიტმანმა ვერაფერი ვერ ჩააგდო პერიმეტრიდან, ბარტელმას თავიდან 1-3-იანი ჩააგდო და გაჩერდა, ბენცინგმაც ვერაფერი, მხოლოდ შროდერი ვერ მოუგებდა ესპანეთის ნაკრებს. თამპლიუს ესპანეთ ან მარგასოლს ისე წაუვიდა სროლა რომ ასეთი რამე ხშირად ნამდვილად არ ხდება. ეხა გასოლი კი ვიცით რომ არის უძლიერესი კალათბურთელი მარგასოლი, მაგრამ 4 სამქულიანი ეხა მარგასოლმა ძალიან ისუეთეთ რომ ჩააგდოს, არც ვიცი თუ აღჭერდა. 18 გულა იყო მან მესამე მეოთხეში და იქ გადაწყდა მაჩი. ძმებმა, ძმებმა აი პო და მარგასოლებმა მოიგეს ეს თამაში, ეს ორი იყო უდაოდ საუბარი. ეს კიდეც მატჩის შემდეგ ერნან გომესებმა ძმებმა რომ ჯეჯორობით ამ გუნდში ლიდერები არიან ძმები გასოლები და არა ჩვენო. არა და ელოდებიან რომ როცა წავლენ გასოლები, რა თქმა უნდა მათ უნდა ჩაიბარონ ნაკრები. ჩვენ უკვე ვისაუბრებთ ცოტა მოგვიანებით თუ დრო დაგვრჩა უკვე სლოვენიისა და ესპანეთის დაპირისპირებაზე, მაგრამ ჯერ სლოვენია ლატვიის მატჩზე უნდა ვთქვა, იმიტომ რომ მე
მგონი ეს იყო ტურნირის საუკეთესო შეხვედრა. ახლა ჩვენ ვნახავთ highlights-ებს და ლატვიის ნაკრებმა ძალიან კარგი შთაბეჭდილება დატოვა, მაგრამ მაინც გაიმარჯვა იმ გუნდმა, რომელსაც ჯერჯერობით წაგება არ აქვს ევრობასკეტზე და რომელსაც პრინციპში უწინასწარმეტყველებს ყველიდან გამარჯვებას. ორი ნახეთ როგორ გათამაშებული ბურთი და ორი კალათბურთელი უნდა გამოვიყოთ პირველ რიგში. ეს არის დონჩიჩი, რომელმაც 27 ქულა დააგროვა და დრაგიჩი 26 ქულა. უკვე მოთამაშე, რომელიც მიდის სლოვენიის ნაკრებიდან ამ ტურნირში, შემდეგ დრაგიჩი და დონჩიჩი, რომელიც უნდა ჩაიბაროს სლოვენიის ნაკრებში, შეიძლება მთლიანად ევროპული კალათბურთი. 18 წლის დონჩიჩი, აქ ხედავთ დრაგიჩის წინვალე მოძრაობას დუენ უეიდის სტილში და აეს ნახეთ რა გააკეთა დრაგიჩმა, ულამაზესი პასი. საოცარი კალათბურთი იყო, მართლა ძალიან შემტევი კალათბურთი. აი ნახეთ, ეს კიდევ ერთი ჩატენვა ამჯერად სმიცის. რამდენიმე მიზეზი იყო, რის გამოც დაამარცხა სლოვენიამ. ჩვენ აღნიშნე ხა დრაგიჩი და დონჩიჩის წინვალე თამაში და დავამატებდი კიდევ ორ ადამიანს, ერთ-ერთი აეს კაცი გასპარ ვიდმარი, რომელიც რაღაც სასწაული შავი სამუშაო შეასრულა, ძალიან კარგი იყო, 4 დაფარება ჰქონდა, დაცვაში წინვალედ გამოიყურებოდა და ასევე პრეპელიჩი, რომელმაც 12-დან 12 ჯარიმა ჩააგდო და ესეც იყო ერთ-ერთი გარდამტეხი ფაქტორი და რენდოლფიც შვენივრად გამოიყურებოდა, ლეგიონერი, რომელიც ტრეშ ტოკითაც გამოირჩეოდა. მთელი თამაში პორზინგისი გამოყავდა წყობიდან მუდმივად რაღაც და მონაცემს ხოთა შორის მაჩის შემდეგ სლოვენიელ დენის როდმანაც ის ნამდვილად პორზინგისი. თავარი ფუნქცია აშკარად ჰქონდა თავიდანვე, რომ წყობიდან გამოეყვანა პორზინგისი და პორზინგისის სწრაფი 4 პერსონალურიც იყო ერთ-ერთი მიზეზი თუ ბოლო პერიოდში რატომაც ვერ ითამაშა ლატვიამ ისე კარგად. ძალიან სწრაფად დაიტვირთა ჯარიმებით პორზინგისი, გუნდის აშკარა ლიდერი და შემდეგ უკვე აშკარად დაცვაში სიმდენად აგრესიული აღარ იყო და დიდი ხანი მოუწია სათადარიგოს კამზე დადგომა. თუმცა მე მაინც მგონია, რომ მთლიანობაში სლოვენია ოდნავ ძლიერი გუნდი არის ვიდრე ლატვია. ლატვიას კი ყავს ორივე ბერტანსი, ტიმა კარგ ფორმაში იყო, თუმცა მაინც უფრო იყო დამოკიდებული პორზინგისი, ასე ვთქვათ, ერთ კაცზე ვიდრე სლოვენია. სლოვენია არანაირად არ არის დრაგიჩზე, აი ისე დამოკიდებული, წინვალე შემადგენლობა ყავს იგივე პრეპელიჩი, დონჩიჩი, ასე ვთქვით, ან აქ არის რამდენიმე კალათბურთელი, ვისაც შეუძლია ასე ვთქვათ თავის თავზე აღება თამაშის და ლიდერის ფუნქციების შესრულება. ხო, მე სერჯო სკარიოლოს სიტყვები ვნახე, უკვე მას კითხეს, როგორ წარმოუდგენია ნახევარფინალ სლოვენიის ნაკრების წინააღმდეგ. ამ გუნდში ხო დრაგიჩი და დონჩიჩი არ გამოვყოფდი, აქ არის ძალიან კარგი სნაიპერი პრეპერლიჩი და ძალიან კარგი დამცველები ვიდმარი ბლაჟეჩი და მურიჩი და წესი დარიგი. ჩვენ უნდა ვითამაშოთ იდეალური კალათბურთი იმისთვის, რომ მოახერხოთ სლოვენიის ნაკრების დამარცხება. აი ვინმე თუ არის ესპანეთის მომგები, ეს ალბათ არის სლოვენიის ნაკრები და მე მგონია, რომ ფინალის ტოლფასი ნახევარფინალური მატჩი არის ესპანეთის. ძალიან ცუდი არა გადაიხადენ აი ესე ადრეს გუნდები ერთმანეთს. მოკლედ ჩვენ მიმოვიხილეთ გუშინდელი მატჩები და თუ დაგჭირდა კიდე დაუბრუნდებით მათ და ეხლა უკვე გადავდივართ დღევანდელ შეხვედრებზე. დღეს ორი მატჩია, ორივე ძალიან საინტერესო, მაგრამ შეიძლება ისეთი აფიშა ორივეს არ აქვს, როგორც წინა დღეს შეხვედრებს, მაგრამ მე მგონი ორივე მატჩი გვაინტერესებს. პირველი ჯერ ვისაუბროთ რუსეთისა და საბერძნეთის დაპირისპირებაზე. ჯერ ვნახოთ პრევიუ, რომელიც აი ამ მატჩზე მოგვიმზადეს და შემდეგ უკვე ჩვენც ვისაუბროთ სტუდიაში. ევრობასკეტ 2017-ის მე-4-ფინალური ეტაპის მეორე სათამაშო დღეს საბერძნეთისა და რუსეთის დაპირისპირება გახსნის. სპეციალისტები ამ გუნდების შანსებს თანაბრად აფასებენ, თუმცა აღნიშნული ნაკრებების ურთიერთშეხვედრების ისტორიას თუ გადავხედავთ, ნახავთ, რომ რუსეთი საბერძნეთისთვის საკმაოდ უხერხული მეტოქეა. აქამდე გამართული 9 ოფიციალური მატჩიდან რუსებს 6 აქვთ მოგებული. საბერძნეთისთვის ეს 27 ევრობასკეტია. კონტინენტის საუკეთესო გუნდის წოდება ორჯერ, 1987-ში და 2005 წლებში მოიპოვეს. ასევე ერთი ვერცხლისა და ორი ბრინჯაოს მედლის მფლობელები არიან. 2006 წელს ბერძნები მსოფლიო ჩემპიონატზე მეორე საპრიზო ადგილზე გავიდნენ, თანაც ნახევარფინალში ამერიკის შეერთებული შტატების ნაკრებს წლიეს. მიმდინარე ევრობასკეტზე საბერძნეთი გიანის ანტეტოკუმპოს გარეშე ასპარეზობს. საბერძნეთის ნაკრებისა და მილუკი ბაქსის ერთ-ერთი უძლიერესი კალათბურთელი გუნდს ტრამვის გამო ვერ ეხმარება. ეს უდიდესი დანაკლისია, თუმცა ბერძნებმა ჯგუფურ ეტაპზე გუნდურობის ხარჯზე მაინც შეძლეს სასურველი მიზნის მიღწევა და პლეი-ოფის საგზური მოიპოვეს. მართალია ჯგუფი მე-4 ადგილზე დაასრულეს, მაგრამ ახლა უკვე ამას მნიშვნელობა აღარ აქვს. მე-4-ფინალში მათ აშკარა ფავორიტს ლიტვას 77-64 მოუგეს, რაშიც სლუკასმა და ბურუსისმა უდიდესი როლი თამაშეს. საბერძნეთის ნაკრები ერთ-ერთი ყველაზე დაბალანსებული გუნდია ტურნირზე. მისი მთავარი კოზირი კი დაცვაში კარგი თამაშია.
რაც შეეხება სტატისტიკას, ბერძნები ერთ მატჩში საშუალოდ 83 ქულას აკეთებენ. ნაკრებიდან ყველაზე შედეგიანი ამ ეტაპზე კოსტას ლუკასია, რომელიც თამაშში საშუალოდ 16.2 ქულას აკეთებს. საბერძნეთის მსგავსად დაბალანსებული გუნდია რუსეთის ნაკრები. მას საკმაოდ ძლიერი სათადარიგო სკამი აქვს. ევრობასკეტზე თითქმის სრული საბრძოლო შემადგენლობით გაემგზავრა. 4 მოგებითა და 1 მარცხით ჯგუფში მესამე ადგილზე გავიდა. მეროთფინალში ხორვატია დიდი სხვაობით 1-68 დაამარცხა. ცალკე აღნიშნვის ღირსია გუნდის ლიდერი ალექსეი შვედი, რომელიც შედეგიანობის მიხედვით მუდმივად ლიდერთა რიგებშია. საშუალოდ თამაში 23.7 ქულას აკეთებს. მნიშვნელოვან როლს თამაშობს რუსების წარმატებაში ნაციონალური საკალათბურთო ასოციაციის ყოფილი ჩემპიონი ტიმოფეი მოსკოვი. რუსეთის ნაკრები ერთ მატჩში საშუალოდ 79.8 ქულას აკეთებს და ამ ეტაპისთვის ჯამში 479 ქულა აქვს დაგროვებული. ეს ამ გუნდისთვის მე-13 ევრობასკეტია. ტურნირი ერთხელ 2007 წელს მოიგეს. 1993 წელს ვერცხლის მედლის მფლობელები გახდნენ. 1997-სა და 2011 წლებში მესამე საპრიზო ადგილზე გავიდნენ. ორჯერ აქვთ მოპოვებული მსოფლიო ჩემპიონატის ვერცხლი. 2012 წელს კი ოლიმპიადის ბრინჯაოს მედლის მოგება შეძლეს. აი ესე დღეს გოლდება რუსეთის საბერძნეთის დაპირისპირება, საბერძნეთის რომელიც დიდი გაჭირებით გავიდა ჯგუფიდან ბოლო ტურში, პოლონეთს როგორ დაემარცხებინა, ჩარჩებოდა ჯგუფში და რუსეთი რომელიც მოდი ვთქვათ უხმაუროდ ემზადებოდა ევრობასკეტისთვის. 9 ხანაგური მატჩი ჰქონდა, აქედან 5 წააგო, ანუ უარყოფითი ბალანსი ჰქონდა და ისე გაემგზავრა ევრობასკეტზე, რომ თვით რუსი სპეციალისტებიც კი აცხადებდნენ, რომ შეიძლება ჯგუფიდან ვერ გავიდეთ. ამასობაში კი ამ გუნდმა მოიგო ჯგუფში 4 შეხვედრა და შემდეგ უკვე ფავორიტი ლიტვა დაამარცხა მეორეფინალში. რის ხარჯზე მოახერხა გიორგი ამ გაკეთება? იგივე მე ბაზარევიჩის სიტყვებით და მოიყვანო რუსეთის ნაკრების თავარი მსვლელის ტურნირის სოლობისას ვიგებთ ჩვენ შესაძლებლობებს. აი ესე თავადაც მოგძალებულოთ აფასებდნენ თავიანთ შანსებს რუსები. კი, რუსეთის ნაკრები პირველ რიგში რა თქმა უნდა ეხა ალექსეი შვედი, ეს არის თავარი ფაქტორი, სასწაულ ფორმაშია ეს კალათბურთელი, საოცრად თამაშობს მართლაც, ნუ ყველაფერს აკეთებს აბსოლუტურად, ქულებს აგროვებს, სამიანებს ესრულს, ძალიან კარგად იყენებს სივრცეებს, თავის თანაგუნდელებსაც უკეთ ათამაშებს. ეს ერთი თავარი ფაქტორი და მეორე გუნდურობა, რაც ყოველთვის იყო რუსეთის ნაკრების ეს თქვა ერთ-ერთი პლუსი, ვინც აი კარგად არის ჩახედული კალათბურთში, დამეთანხმება რომ ძალიან გუნდურ კალათბურთს თამაშობს რუსეთის ნაკრები, აი უნდა დააკვირდეთ რამდენ ბლოკს აყენებენ შეტევაში. აი თუ თქვა სხვა გუნდები მარტო ცენტრი ამოდის და ცენტრი აყენებს ბლოკს, აქ ყველა კალათბურთელი პრაქტიკულად ბლოკს აყენებს და ეს მწვრთნელის დახაზული კომბინაციების შესრულება ხერხდება იდეალურად, ანუ ძალიან ხშირად რჩება მარტო სასრულზე ისეთი კალათბურთელი, რომელიც შეიძლება ინდივიდუალურად იმდენად ძლიერი სნაიპერი არ იყოს, მაგრამ ანუ მისე კარგად გაყავთ თქვა სასრულზე, რომ შემდეგ აგდებს და დაცვაში ასევე ძალიან კარგი თამაშია. ტრადიციულად რუსეთის ერთ-ერთი პლუსია. ზოგადად ძალიან დაბალანსებული გუნდია, ყავს კარგი სათადარიგო სკამი, ვინც ერთვებიან იგივე კურბანოვი, ზუბკოვია, ეს კალათბურთელები არ არიან შეიძლება თქვა ცნობილი ისეთი მოთამაშეები, თუმცა თავიანთ როლს ასრულებენ ძალიან კარგად. ლიტვასთან აი ამ კალათბურთელს სამა კალათბურთელმა სათადარიგო 16 ქულა აიღო, რამხელა დახმარება იყო გუნდისთვის. აი ბერძნებს მეგონი წაუვიდა თამაში პლეიოფში, რუსების აღნიშნავენ რომ გაეხსნათ ბერძნებს თამაში პლეიოფში და ეს წესდაგი პრობლემა უნდა იყოსო. აი ჯგუფში რაჭირდა ამ გუნდს და ეს შემდეგ რის ხარჯზე მოუმატა ლიტვასთან. აი საბერძნეთი ყოველთვის არის ესეთი გუნდი, რომელსაც შეუძლია ნების, აი ყოველთვის შეიძლება არ ყავდეს ძალიან ძლიერი შემადგენლობა დღესაც, იმიტომ რომ ხა ანტეტოკუნმპოს ფაქტორი არის უდიდესი. კაცი NBA-ში არის ერთ-ერთი საუკეთესო და ევროპაში თავისთავად ერთ-ერთი ფავორიტი იქნებოდა საბერძნეთის ნაკრები ამ ევრობასკეტის მასთან ერთად. მის გარეშე მე პირადად არ მეგონა, ნამდვილად არ მეგონა თუ ლიტვის ნაკრებს დაამარცხებდა საბერძნეთი. ლიტვა შესანიშნავად გამოიყურებოდა ჯგუფურ ეტაპზე და მე პირადად მივიჩნევდი ერთ-ერთ ფავორიტად ამ ევრობასკეტის, თუმცა ეს არის საბერძნეთის ნაკრები, კარგი დაცვა პირველ რიგში ყოველთვის ახასიათებს ამ გუნდს, ძალიან ძლიერი პრესინგი, დაცვა, ასე ვთქვათ, ფიტავს მეტოქეს, ღლის მეტოქეს, შეუძლიათ რომ მათი ლიდერები ანუ არ მიცენ კარგი თამაში და ეს და ასევე ეს რაღაც მენტალიტეტი რაც აქვს საბერძნეთის ნაკრებს, მომგების მენტალიტეტი, რაც არის უნიშნელოვანესი კალათბურთში. კი, აი კალათბურთში ეს არის უნიშნელოვანესი. პლეიოფში საბერძნეთის ნაკრები ყოველთვის სახიფათო არის და თან ყავთ ისეთი კალათბურთელები, ვისაც ძალიან ბევრი რამ აქვს მოგებული უკვე კარიერაში, იგივე პრინტეზისი, ბურუსისი, რომელმაც ამ ასაკში რა თამაში ჩაატარა ლიტვასთან, სასწაული მატჩი ჰქონდა, თითქოს შენელებულია, თითქოს დასუსტებულია, მაგრამ უჭყვიანესი ცენტრი არის, უჭყვიანესი. მოკლედ ჩემი პროგნოზი და შემდეგ თამაშებს გადავიდეთ, იმიტომ რომ დრო ძალიან ცოტა გვჭირა. კი, ჩემი პროგნოზი მაინც გონია რომ რუსეთის ნაკრებმა წესით უნდა მოიგოს, მაგრამ აქ მაინც რთულია თქმა, ეხლა ზოგადად არ მოყავს პროგნოზები, მაინც საბერძნეთია და კარგი, მაშინ შემდეგ ხოთაზეს გადავიდეთ. მეორე მატჩი არის იტალია სერბეთის ნაკრების წინააღმდეგ. ამ გუნდებმა სხვათაშორის აკროპოლისის თაზე ითამაშეს 11-ის წინააღმდეგ და სერბეთმა მაშინ მოახერხა იტალიის დამარცხება. ნახოთ ამ მატჩის წინ რა ხდება.
Eurobasket-ის მეოთხედ ფინალური ეტაპის ბოლო მატჩი იტალიასა და სერბეთს შორის გაიმართება. წყვილში ფავორიტი სერბეთი არაზეც სტატისტიკაც მეტყველებს. იტალიასთან ჩატარებული 5 ოფიციალური შეხვედრიდან სერბებს 5-ვე აქვთ მოგებული. ეს გუნდისთვის მე-12 ევრობასკეტია. კონტინენტის ჩემპიონის ტიტული 3-ჯერ 1995, 97 და 2001 წლებში მოიპოვეს. 2009 წელს ვიცე-ჩემპიონები გახდნენ. ერთხელაც მესამე ადგილზე გავიდნენ. სერბები მსოფლიოს ორგზის ჩემპიონებიც არიან. ამავე ტურნირზე ერთი ვერცხლიც აქვთ მოგებული. ოლიმპიადაზე ორჯერ შეძლეს ვერცხლის მედლის მოპოვება. მიმდინარე ევრობასკეტის ჯგუფური ეტაპი სერბებმა პირველ ადგილზე დაასრულეს. 5-დან 4 მატჩი მოიგეს. მერვედფინალში უნგრეთს შეხვდნენ და 86-78 დაამარცხეს. ჩემპიონატზე გუნდი დიდი დანაკლისით გაემგზავრა. ტრავმის გამო ევრობასკეტს ტოვებს მილოშ ტეოდოსიჩი, რომელიც წელს ლოს-ანჯელეს კლიპერსში გადავიდა. დაშავებულია ნაკრების მთავარი ცენტრი მიროსლავ რადულიცა. ტრავმირებულია ევროლიგის მოქმედი ჩემპიონის ფენერბახჩეს ფორვარდი ნემანია ბიელიცაც. გუნდის ლიდერი ბოგდან ბოგდანოვიჩია, რომელიც თამაშში საშუალო 19.3 ქულას აკეთებს და ამ ეტაპისთვის 116 ქულა აქვს დაგროვებული. ზოგადად ნაკრების მაჩვენებელი ერთ შეხვედრაში საშუალოდ 81 ქულაა. სერბების მთავარი პლიუსი სამწამიან ზონაში თამაშია, რასაც ვერ ვიტყვით მათ მეტოქე იტალიაზე, რომელიც ამ კომპონენტში ძლიერი ნამდვილად არ არის. იტალიელებისთვის ეს 37 ევრობასკეტია. კონტინენტის საუკეთესო ნაკრების ტიტული გუნდმა 1983 და 1999 წლებში მოიპოვა. ამავე ტურნირზე ორჯერ გახდა ვერცხლის მედლის მფლობელი, 4-ჯერ კი ბრინჯაო მოიგო. ნაკრებს ორჯერ აქვს მოგებული ოლიმპიური ვერცხლი. მიმდინარე გათამაშებაზე ტრავმების გამო ვერ ასპარეზობენ დანილო გალინარი და ანდრია ბარნიანი. ეს რა თქმა უნდა უდიდესი დანაკლისია, თუმცა მთავარი მწვრთნელი ზეტორე მესინას განკარგულებაში არაერთი მაღალი დონის მოთამაშეა. გუნდის ლიდერი მარკო ბელინელია, რომელიც მატჩში საშუალოდ 17.8 ქულას აკეთებს. ნაკრების წარმატებებში მნიშვნელოვან როლს თამაშობენ ნიკოლო მელი, ლუიჯი დატომე, მარკო კუზინი და დანიელ ჰაკეტი. ჯგუფური ეტაპი იტალიამ მესამე ადგილზე დაასრულა. 5-დან 3 შეხვედრა მოიგო, მათ შორის საქართველოსთან 71-79. მერვედფინალში ფინეთი 70-77 დაამარცხა. გუნდი ერთ მატჩში საშუალოდ 79.3 ქულას აკეთებს და ამ მაჩვენებლით ბოლოდან მესამე ადგილზე იმყოფება. დრო ძალიან ცოტა დაგვრჩა, გიორგი, ვინ არის უბრალოდ მაინტერესებს აი ამ მატჩში შენი აზრით ფავორიტი? Ну, абсолютно თანაბარი წყვილია, თან ორივე გუნდს უდიდესი დანაკლისი აქვს, როგორც ნახეთ პრევიუში, თუმცა მე სერბეთის ნაკრები არ მომწონს, გამოგიტყდებით, აი ეს სერბეთის ნაკრები ამ დანაკლისით ბიელიცას, რადულიცას და ტეოდოსიჩის გარეშე, ასე რომ ჩემი აზრით იტალია გავა მოუგებს სერბეთს და ნა გახდება შემდეგ. ამ კითხებზე პასუხში გავიგებთ უკვე დღევანდელ დღეს. პირველი მატჩი სერბეთი იტალია, მეორე შეხვედრა რუსეთი საბერძნეთი. მე მგონი აუნწურავთ ის რაღაც გუშინდელ და დღევანდელ მატჩებზე და ჩვენ ძღადაგვ შენია ტრადიციულად შემოგთავაზოთ გასული დღის 5 საუკეთესო მომენტი. ჩვენ კი დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. Doncic. What a pass by Dragic. That time finds Doncic. Tyson denied at the rim. Wow. Met him right at the rim. Doncic puts up a long one. Hits it! And he looks up at the crowd with a huge smile. Smith goes in for the rim, rocket slam dunk, and draws the foul. Where did that come from? Now for Bellich for three. I get back. And more! With authority! In the face! Look at him. He is a man possessed. Wow. Casper Vidmar.